13 ქულა. 34, 9 ქულით ამარცხებს ამ მომენტისთვის მეტოქეს სტუმარი გუნდი. მრეღელიძე და აკრა! მილერი არ ესროლა, აკრამ მოძებნა დადგა აკრამ გაუშვა სამიანი ჩა. გაიჭრა ეს გადაცემა და ვესტმა უნდა დაასრულოს. არის და როგორც ჩანს არ იყო ანკრა უკანა ბიჭით ორქულიანი ზუსტია. ანკრა კიდევ. რატომ გაუშვა საშუალო ჩასვა. გატანა. გრეშელიძე და მილერი ადო ანკრას პასუხი ზუსტია. გრეშელიძე მოიპოვა ანკრა. ბლოკი მიიღო პარტნიორებისგან, შემდეგ ვესტი იყო და შორეული წოსნა. ნაძე. ანკრა. მაგრამ ყოველთვის ახერხებს ხოლმე, ნუ ძირითად შემთხვევაში თამაში დაბრუნებას. ვესტი, ანკრა კიდევ ერთი სამიანი, გაუშვა ესე. ბურთი ივერიონს, ზოგნაძემ იყო ჩაღა ისევ. კარგი ჩვენება და კიდევ ის შეტევებს. შორეული ტოლსნა და ჩააგდო, რადგან კარგი იყო ბუკანანი დააფარა. შემდეგ ანკრა და ჩასვა. ივერიონს პრინციპში კი არა და ასეა ყველა განზომილებით. ანკრა ხო, რაშის კი ბატონო. თვის ადო ანკრა გამოტანა პერიმეტრზე, გათამაშება და ადო ანკრა. მილერმა გაუტანა ანკრას, გაუშვა და ჩაასვა. და შეტევაში ანკრა. ადო ანკრა. ჩააგდო. ანკარა. ვესტი. პერიმეტრზე ადო ანკრა. ანკარა სამ ანკრა ჩააგდო. სამ ციფრიან ნიშნულს. ბურჯანიძე ისევ აქტიურობს გამოტანა პერიმეტრზე, შორეული ტოლსნა და ანკრა არის ბურთი. და ჩააგდო. ვესტი. ანკრა, მისი სამიანი ჩააგდო. ადო ანკრა სამიანი, ზუსტია ადო ანკრა. კალმახელიძე მოძებნა ანკრაზე კარგი გადა. აბა ანკრა, უგრეხელიძე შევიდა ჩააგდო. სწორედ უგრეხელიძე იყო მის წინააღმდეგ და ცუდი პასი, ძალიან ცუდი პასი, 2-1-ზე გარბიან მილერი, ლუისი. ჯეზია ვესტის დაფარება ლამაზი უნდა იყოს. სტუმართა შეტევა. სამიანი კუთხიდანაც ჩა ეს ბურთი. თომას მური ემზადება შემოსასვლელად ალბათ. ამჯერად შეუშალეს ხელი, არ მისცეს კომფორტულად სროლის საშუალება. ანკრა! ადო ანკრას კიდევ ერთი გალოვა, მილერი, ანკრა, ჩააგდო. იტოვა ბურთი. ორი ქულა. დაიკარგა ბურთი, უგრეხელიძემ იყო ჩაღა, ძალიან კარგად ითამაშა და ინარჩუნებს ჯერჯერობით ბურთს ადო ანკრა სამქულიანი მართა უპირატესობას, ბურთიც მათია. შეტევაც მათია, სამი ქულა. შემთხვევაში ოთხი ლეგიონერიდან სამი არის მაქსიმალური რაოდენობა. აქ ცაცა ბოლო წუთი დაიწყება მესამე მეოთხედისა, კარგად გაითამაშეს ორსვლიანი გოლი. ლუისი ადო ანკრას სამქულიანი და გოგნაძე ჩავარდა აბა ანკრა და ესეც თომასი დაუტრიალდა გოგნაძეს, გაიწია ანკრა. მილერი, ადო ანკრა ორი ქულა. სხვაობით. ანკრა. ანკრა, გვაჩვენე. ჩააგდო. ძებნა. შევიდა და ესეთი არ ჩაუვარდა ლომიძეს, რომელიც წესწილად ჩასულიყო თავაქარაშვილი არ ესროლა, აბა ანკრა! ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი მოთამაშე. კუთხიდან სამიანი და ესვრის, არა. ანკრა კარგად ესვრის და ჩააგდო. პასი. უკრახელიძე ფარქვეშ ვერ ჩააგდო, ანკრამ და პოზიციურ ხასიათს ატარებს და აბა ანკრა! არის ალი, მილერი, ანკარა, ტყორს და ანკარამ და ბათუმი ხო ექვს ქულას. კალმახელიძე კარგი პასი, ანკრა ზუსტია. განახლდა შეხვედრა ტყიბულელები შეტევაში 2018 წლებში, როცა მარნეულის დელტა სახელით კალმახელიძე ადო ანკრას სამქულიანი ზუსტი. კარგად ითამაშა დაცვაში. USA შეინარჩუნა ტიტული და ზედმეტ ორჯერ გახდნენ დადიანის მემორიალურ. ეს როგორ არ ჩავარდა? აბა ადო ანკრა.